მობილური მოწყობილობების უსაფრთხოება. Თანამედროვე მსოფლიოში ციფრული ტექნიკა ყველა ადამიანის ცხოვრებაში დიდ როლს ასრულებს, როგორც სახლში, ისე სამსახურსა თუ კუჩაში. ადამიანი მისწრაფვის მობილურობისკენ და სწრაფი ოპერაციებისკენ, რათა მაქსიმალურად გაამარტივოს ყოველდღიური რუტინა. ამ შემთხვევაში ყურადღება გამახვილებულია Android-ისა და iOS სისტემებზე, რამდენადაც მას იყენებს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა. Smartphone-ების თანამედროვე მოდელებს აქვთ დაცვის რამდენიმე მექანიზმი. Iris-ი, თვალის სკანერი, Face-ი, სახის სკანერი, Pattern-ი, ვიზუალური კოდი, PIN-ი, ციფრებისგან შემდგარი კოდი, Password-ი, ჩვეულებრივი პაროლი. Თანამედროვე მობილურებში გაჩნდა იმის შესაძლებლობა, რომ კოდი დავადოთ ვიზუალურად, რამდენიმე რგოლის ერთმანეთთან დაკავშირების შედეგად. ეს ცხადია პაროლის დამახსოვრებაზე ადვილია, რადგან ეგრეთ წოდებული Pattern-ის ვიზუალური აღქმა უფრო მარტივია, ვიდრე ციფრების დამახსოვრება. თუმცა როგორც პაროლის შემთხვევაში, აქაც არსებობს რამდენიმე რისკი. პირველი, ადამიანები ზოგჯერ მაინც მარტივ Pattern-ს ირჩევენ. მეორე, მოთვალთვალე ადამიანს ადვილად შეუძლია თქვენი Pattern-ი დაიმახსოვროს. მესამე, Pattern-ის აკრეფის შემდეგ მობილური ტელეფონის ეკრანზე ჩანს თითის გასმის ტრაექტორია. ანაბეჭდით ავტორიზაცია ნელ-ნელა პოპულარული ხდება და მას არამხოლოდ მობილური ტელეფონების მწარმოებლები, არამედ აპლიკაციის მომწოდებლებიც აქტიურად იყენებენ და ამ ფორმით გვაძლევენ საშუალებას ანაბეჭდით გავიაროთ ავტორიზაცია. ძველი და სტანდარტული პაროლის მექანიზმი რჩება ერთ-ერთ ყველაზე დაცულ გზად მობილური ტელეფონის უსაფრთხოებისთვის. თუმცა ამ შემთხვევაში რისკია, რომ თუ პაროლი მოკლე, ხოლო მისი დამახსოვრება ადვილი იქნება, ასევე ადვილად შეიძლება მისი გადახვაც. კიბერკრიმინალები მუდმივად ეძებენ ახალ სისუსტეებს, რათა მიითვისონ მომხმარებლების პირადი ინფორმაცია. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ თქვენი მობილური ტელეფონების სისტემა მუდმივად იყოს განახლებული ბოლო ვერსიამდე.